საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გადაწყვეტილებით ტყიბულის მუნიციპალიტეტში მდებარე ცუცხვათის მღვიმოვანს და სოფელ მუხურაში ელდათის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიას კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ინფორმაციას ტყიბულის მერია ავრცელებს. ოკრიბა არგვეთის ქედში უროგენულ კირქვებში გამომუშავებულ ცუცხვათის მღვიმოვანს ადგილობრივები მაღარას უწოდებენ. Ხუიმე 13 სართულისგან შედგება. მასში აღმოჩენილია ძველი საკულტო ნაგებობების ნაშთები, ასევე ნაპოვნია არქეოლოგიური ძეგლები შუა პალეოლითიდან ბრინჯაოს ხანამდე. თავისი სიძველეებითა და სართულების რაოდენობით ცუცხვათის მღვიმოვანი ერთ-ერთი პირველია მსოფლიოში. ცუცხვათის მღვიმოვანის პოპულარიზაციას დიდი მნიშვნელობა აქვს იმერეთში ტურიზმის განვითარების საქმეში.